Namaste, მეგობრებო. Დროა დავიწყოთ live. Შეგახსენებთ, რომ გექნებათ YouTube არხზე ჩანაწერის ყურების საშუალება, ასე რომ თუ ვინმე ვერ ახერხებთ ახლა შემოერთებას, პრობლემა არ არის. თან ეს live, ეს ვარჯიშები, რომელსაც ახლა გავაკეთებთ, ხო, შეგიძლია გააკეთოთ დღის ნებისმიერ მონაკვეთში, არ არის დაუცველი, რომ მაინც და მაინც აღმოს, შეგიძლია გააკეთოთ ხვალ დილით და ნებისმიერ დროს, როცა გესიამოვნებათ. Ჩვენ დავიწყებთ. დაგჭირდებათ პარალონი, ჩავარჯიშო ხალიჩა და მიმი, რომელიც თვალს არ მოგაცილებთ მთელი ვარჯიშის მანძილზე. აი, დავიწყოთ. ტერფები შეატყუპე. გახსენი მკერდის ხაზი და ტრადიციულად სამყაროსეული ლოცვით და მეგობრული სალამი უნდა გაუგზავნოთ მთელს კოსმოსს. Namaste, Kerstin. Unda sheigzno guli, gulshi siqvarvli da megobruli ketilganqoba da shemdegi sitqobit. Da yaqola arseba qola samqaroshi iqos bedniyeri da tavisufali da yaqola arseba qola samqaroshi iqos bedniyeri da tavisufali da yaqola arseba qola samqaroshi iqos bedniyeri da tavisufali da yaqola arseba qola samqaroshi iqos bedniyeri da tavisufali da yaqola arseba qola samqaroshi iqos bedniyeri da tavisufali. შემდეგ რო დაუშვებ ხელებს კლავ, ცოტა ხანი გაახილე თვალები, მე თუ გესიამოვნება ისევ დახუჭე. უნდა დაჭიმოდუნდულა კუნთები, მენჯი, თუ გაგზეკილი გაქვს საჯდომ უნდა გამოწიო წინ, დაჭიმო პრესი. გამყარებული გაქვს მენჯი, გამყარებული გაქვს პრესი, ვერტიკალურად გეხარ, იწელების ზევით, მხრები უკან, მკერდი წინ და უნდა იყო ასე მთასავით მყარი. თვალები ისევ დახუჭე და შეიგრძენი სიმძიმის ცენტრი. როდესაც ამას აკეთებ, სუნთქვას თუ გინდა მიაქცია ყურადღება, მაგრამ ძირითადად უნდა ყურადღება წაიღოს სიმძიმის ცენტრისკენ. უნდა იგრძნო სიმყარე და იყო რა შეიძლება უძრავი, მინიმალურად რო ყანყალებდე. და ამ დროს ხდება სხეულის შენი ყურადღებით გაჟღენთვა, ვესტიბულარულ აპარატს აფხიზლებ და იქმნი ასე ვთქვათ მზაობას, შინაგან მზაობას დანარჩენი კიდევ უფრო რთული ვარჯიშებისთვის. შემდეგ თვალები ცოტა ხნით გაახილე, ჩასუნთქვით, აწიე ხელების ზევით, გაიწელე ზევით, კარგად დაგრძელდი, ამოსუნთქვით, დაუშვი ისევ ხელები, მზერა მიმართულია წინ. ჩასუნთქვა ღრმა და მოძრაობის თანადროული, დაგრძელდი ყველა მიმართულებით მეტუმეტეს ზევით ახედე ხელებს, ამოსუნთქვით, ისევ დაუშვი ხელები. ჩასუნთქვა. ბოლო ჩასუნთქვით, ასწიე ხელები გაიწელე ზევით, ამოსუნთქვით დაუშვი ხელები მკერდთან ამავდროულად ჩაიკუზე, გაბზეკილი ხერხემლით მენჯი გაამყარე. აი ამ პოზიციიდან ჩასუნთქვით, გადაწიე უკან ხელები, ბეჭისულების შეატყუპე, ესე თითქოს იდაყვებით გინდა რომ შეატყუპო, ამოსუნთქვით ისე დაუშვი. ჩასუნთქვა კარგად მოჭიმე ზურგისა და მხარბეჭის კუნთები, ამოსუნთქვით ხელები ისევ შეატყუპე.
ჩასმთქვა გემრიელი, ძლიერი, დაჭიმული პაუზა ზურგის კუნთებისთვის. ამას თქვით და ისვენებ. ახლა წამოიმართე და ხელები შეერთე თავს უკან და გაამყარე იდაყვები განზე. ახლა მოვა. მოდი. მეტი. მარსო ცოტა ჩაუწიეთ. გაამყარე ხელები თავს უკან, ისე რომ იდაყვები წინ აღარ წამოგივიდეს. ას გაზნექემ კერდი წინ, შიდა ფეხი, მარჯვენა ფეხი მოხარე და გადაიხარე მარჯვნივ. ეძო გაბუცე მარცხნივ. ვემიზნებით ნეკნებს და უნდა იცუნქო ისე როგორც შეგიძლია. რა თქმა უნდა ცდილობ რომ ისუნქო შედარებით ღრმად და მშვიდად, რომ კარგად მოძლიერდეს დიაფრაგმა. იდეაში ამ პოზაში უნდა შეგეძლოს ნორმალურად სუნთქვა და საუბარიც კი. მაგრამ დასაწყისში ძალიან გაგიჭირდება აქ სუნთქვა და მით უმეტეს საუბარი თან არც არის საჭირო. დავრუნდით ცენტრს. დაიტრიე მარჯვენა ფეხი, რომელიც ეხან მოხრილი ჰქონდა და მოზიდე შენსკენ. თუ წონასწორობის შენარჩუნება გიჭირს, ქვედა ფეხი მოხარე და აი ეს ყანყალი თუ ყანყალი ხო, ამ ყანყალს ჩაყლაყავს მოხრილი მოხრი. თორედა კონდეს ფეხი გამართული, თან ეცადე რომ მენჯი გაზნიქო უფრო წინ, ფეხი მოზიდო უფრო შენსკენ. გაშალო მხრები, მზერა მიმართულია ისევ წინ, ერთ წერტილში რომ მარტივად შეინარჩუნო წონასწორობა. როდესაც წონასწორობას ინარჩუნებ, ისევ და ისევ იზოლებული ხარ, რომ ცნობიერება ამყოფო აქ და ახლა რეჟიმში. იზოლებული ხარ, რომ იყო კონცენტრირებული. სხვანაირად ვერ შეინარჩუნებ წონასწორობას, ხო? უნდა შეიგრძნო სხეული გაჟღით, სხეული ყურადღებით. და წონასწორობის ვარჯიშის დასაწყისში გაკეთება არის კიდევ უფრო აზრიანი და სასარგებლო აი მიზეზით, რომ მოახდინო მობილიზება. ეხლა აწეული ფეხი დადგი სადმე წინ. წონა გადაიტანე მოხრილ მარჯვენა ფეხზე, ხერხემალი გამართე ხელები განზე და დადგმული მარცხენა ფეხი წამოწიე. აი ეს მერცხალივით. შეგიძლია დადგმული ფეხიც გამართო და აწეული ფეხიც. როგორც გირჩევნია, აქ მთავარი არის რომ შეგეძლოს მანევრირება. ხო, რაღაც კონკრეტულ სარვაკეთე. ისე კი სტანდარტული მერცხლის პოზის დროს ორივე ფეხი არის გამართული, მზერა მიმართულია წინ, ხერხემალის გამართულია, მაგრამ მე არ მიყვარ სტანდარტული რაღაცები, ამიტომ ვმანევრირებ ხოლმე. აი ეს რაღაცებს ვაკეთებ. მერე აწეული ფეხი ისევ ჰოპ დადგიძირს, კვლავ დაუბრუნებ ფეხი ფეხს და ხელები ისევ თავს უკან. ცოტა ხანი წონასწორობის ამბები დაისვენებს, გაამყარე ისევ პოზიცია იდაყვები განზე, გადადი მარცხნივ მოხარე შიდა ფეხი, ანუ მარცხენა ფეხი. გადახვალ გვერდზე სუნთქავისე როგორც შეგიძლია. არ არის აუცილებელი ძალიან გვერდზე გადასვლა. გადადი იმ ხელაზე, რომ შეგეძლოს სუნთქვა. და ყურადღება მიაქცეთ, რომ მენჯი იყოს მარცხნივ, კერძოდ ბოდიში მარჯვნივ გაბურცული, რომ იქნებოდეს რკალი კოჭიდან
იღლიანდე სიმრგვალე უნდა შეიქმნას. წამოვიმართე. Და დაითრიე მარცხენა ფეხი. ზერა მიმართულია წინ. იყურები ერთ წერტილში, რომ კარგად შეინარჩუნო მოწონასწორობა, თუ გიჭრის წონასწორობის შენარჩუნება ფეხი უნდა მოხარო. დადგა წერფის პოზიცია, ისე უნდა შეარჩიო, რომ ნორმალურად ინარჩუნებდე წონასწორობას. კარგი ვესტიბულარული აპარატი ნიშნავს იმას, რომ შენი გრძნობის ორგანოები სივრცესთან მიმართებაში მუშაობს უფრო ზუსტად. დათრეული ფეხი დასვენებული ფეხია. დადგი სადმე უფრო წინ, ტერფი ცოტათი გვერდულად იყოს გატრიალებული, მაინც და მაინც წინ ესე არ უნდა იყურებოდეს. გაიზნიქე ხერხემალში, მენჯუნა გაამაგრო, წონა გადაიტანე მარცხენა ფეხზე და გაფრინდი. მეცადე რომ იყო მყარი და აეროდინამიკული. დაუბრუნე ისევ. დადგი მარჯვენა ფეხი, რომელიც აწეული ქონდა, ისევ გადაინაცვლე მდგომარეობაში, დაუბრუნე ტერფი ტერფს. აატრიალე ხელები და გაიწელე ზევით. ჩასმთქვა წამოიწე თითის წორებზე, აამსუნთქვით დაეშვი. ჩასმთქვა, აამსუნთქვით. დაეშვი ტერფებზე, დაუშვი ხელები და ჩაიკუზე. რომ ჩაიკუზები, უნდა იმოძრაოდნავ ზევით ქვევით, უფრო ქვევით ამოსუნთქვა, ზევით ჩასუნთქვა. ნახე, ხერხემალი მიჭრავს ვერტიკალურად, ხო? არ ვიბზიკები, მუხლები მაქვს წინ გაშვერილი. ჩავდივარ, ავდივარ. ისე ქვევით, რომ ქუსლები სუოდნავ წამომეწიოს. მე მიზნები ბარძაყის გვერდით და წინა კუნთებს. ეს ყველაფერი კარგად უნდა დაგიჭიროს წესითა და რიგით. უნდა ეყოდენ მუხლებს, ფეხები გამართ და თუ შეგიძლია ჩადი იმდენად კიდე უფრო ქვევით და იმდენად ქვევით, რომ ერთი წუთი განახოთ. იმდენად ქვევით, რომ ნორმალურად გაიწელოს ფეხის უკანა კუნთები და ამ პოზიციიდან აკეთებ ესეთ რაღაცას. ხან ერთი ტერფი წამოწიე ქუსლზე, ხან მეორე. ისე რომ ფეხის უკანა კუნთები და წვლილები კიდე უფრო მეტად ვარჯიშობდეს იქ. წვლილი კუნთები ძალის მიერად, ასევე მოქნილობის მიერად. ხელებით შეგლია და ეყრნო იატაკს. თავი არის ის, რასაც ახლა ამ დროს ფეხებით აკეთებ. ფეხები აუცილებლად გამართული უნდა იყოს და არ დაგავიწყდეს, რომ მნიშვნელოვანია შეგრძნებები. მთავარი საკმარისი შეგრძნება. არ ჩახვიდე იმდენად ქვევით, რომ რაღაც გიჭირდეს ტერფის ეს მოძრაობა, ან იტანჯებოდი, ან არამყარად გრძნობდე თავს. ახლა ხო წეთითის წერებს. შემდეგი ეტაპი. ხან ერთი ქუსლი წამოწიე,
ხან მეორე თითის წვერები უკვე დევს და უძრავია. ახლა ორივე ტერფი თანაბრად დევს და მუხლები მონაცვლობით მოხარე გამართე. თან ემიზნები მენჯბარძაყსაც. მონაცვლობით ფეხი გეწელება, გეჭიმება და მენჯბარძაყიც რბილდება. ახლა ფეხები ისე გამართე და ეყრდენი წვივებს სადმე ზომიერი შეგრძნება დააყენე და იქანავე წინ და უკან სიმძიმის ცენტრი გადაიტანე თითის წვერებზე, ქუსლებზე. ხან ქუსლები წამოწიე, ხან თითის წვერები. ეს ვარჯიში არის როგორც მოქნილობის მიერი, ასევე ძალის მიერი და გჭირდება, გარკვეულწილად გჭირდება წონასწორობის შეგრძნებაც. ახლა ფეხები მოხარე და აქეთიკიდან მიაწექი, ერთმანეთს მიაჭირე მუხლები, რამდენადაც შესაძლებელი იქნება. ჩასუნთქვით ფეხებს მართავ, ამოსუნთქვით ხრი. ჩასუნთქვა, ამოსუნთქვა. კიდე ოთხჯერ. მერე დადე მუხლები, წამოწიე. დადე, ისევ წამოწიე. ეს არის სტანდარტული ვერსია. თუ გიჭირს რაღაცას ეჭიდები ხელებით, რომელიმე ავეს ახლო მდებარეს, ანუ ყველაზე უფრო მარტივი ხელებს დებ ძირს და ისე მოძრაობ. ცოტა ხანი თითის წვერებზეც უნდა შეინარჩუნო წონასწორობა. აქაც თუ გიჭირს რაღაც ავეჯს უნდა ჩაეჭიდო, ან დაეყოლნო იატაკს და პერიოდულად ეცადო, რომ ხელები წამოწიო ხოლმე. თუ წონასწორობის გართულება გინდა ხუჭავ თვალებს, ამ დროს ვესტიბულარული აპარატი იზოლებულია, რომ ვიზუალის მხრივ კი არ შეინარჩუნოს წონასწორობა, სივრცის მხრივ პირიქით სხეული შეიგნოს სივრცესთან მიმართებაში და ისე შეინარჩუნო წონასწორობა. როცა თვალებს გაახელხო, სხეულს აღიქვავ, უკვე სივრცეს აღიქვავ, სივრცეში კარგად აღიქვავ სხეულს. როდესაც უკვე თვალებს დახუჭა, უკვე სივრცეს კი აღარ აღიქვავ, უკვე აღიქვავ სხეულს. უკეთესად. რა თქმა უნდა, მანამდეც აღიქვავდი სხეულს. შემდეგ დადე მუხლები, ტერფები ჩვეულებრივ დაეშვი, წამოიწი. ვისაც გიჭირს სხვადასხვა მიზეზების გამო, ხო, ვიღაცას ტერფი, ვიღაცას მუხლი არ უწყობს ხელს, რა თქმა უნდა, აქაც უნდა დაეყრნო იატაკს, ისე უნდა იმოძრავ, ან ფეხებს დაეყრდენი, იყავი წინ და ხრილი. თუ არა და უნდა გაართულო, ან გააკეთო სტანდარტულად ტანი გეჭიროს ვერტიკალურად, ან გადაიხარე უკან.
ახლა დაეშვი საერთოდ მოათავსე ქუსლებს შორის. ტერფით აქეთ-იქით გადააწექი ქუსლებს, ტერფები დარბილდება. ეხლაც ვისაც გიჭირთ, რა თქმა უნდა, დაეყნო წინი ატაკს, აი ესე წინ უნდა იყო დახრილი და ტერფებზე შემცირდება დატვირთვა, თუმცა მშვენივრად მუშაობს მაინც მუხლი და მაინც ბარძაყის აღსარი უფრო რბილდება. თორა და აზიხარ მთელი სიმძიმით ტერფებს და მოძრაობ ისე. პირველ ეტაპზე აი ესეთი მოძრაობა იქნება სრულიად საკმარისი, შემდეგ შეიძლება იგრძნო, რომ ტერფი უკვე საკმარისად გახურდა, გინდა უფრო მეტი და დაიწყებ მუხლების მონაცვლეობით წამოწევას. ეს შედარებით უფრო რთულია. შეიძლება დიდი განსხვავება არც იყოს. მაგრამ აი ახლა რა ვერსიაც უნდა გავაკეთოთ, ესეც მხოლოდ და მხოლოდ ვერსია არის და თუ რაიმე მხრივ იგრძნობ ზედმეტ დატვირთვას, ისევ შეამსუბუქე. აი ეს ორივე მუხლის წამოწევა უკვე უფრო რთულია, შესამჩნევად რთული, ვიდრე მანამდე საჯდომით ქუსლებზე ქანაობა ან ტერფებზე ქანაობა ან მონაცვლეობით მუხლის წამოწევა. ახლა ამასობაში ბარზაყებმა დაისვენა, ტერფები დაიტვირთა, ტერფები უნდა დავასვენო და ბარზაყები უნდა დავტვირთოთ. მუხლები უნდა დადგა დაახლოებით აგერ ასეთ სიგანეზე, მთავარია შეტყობებული არ იყოს. ხელები გადადგის სადმე უკან. გაიზნიქე, აი ეს მკერდი წამოწიე წინ და თავი გადააგდე უკან. მანამდე შემხედე, ნახე, ჩანს თუ თქვი წამოწევ მენჯს მაქსიმალურად წინ, ამას თუ თქვი ოდნავ დაუშვი. ჩანს თუ თქვა ცოტა მეტი, ამას თუ თქვი ნაკლები. ძირითადად ვემიზნებით მენჯ ბარძაყის სახსარს, ასე ვთქვათ, პახებს და ბარძაყებს. რა თქმა უნდა, ვარჯიშობს მხარი, რა თქმა უნდა, ვარჯიშობს წელი. მთელი სისტემური ვარჯიში არის რა, ბარძაყები, მენჯ ბარძაყის სახსარი, პახები, წელი და მხრები. რაღაც მომენტში ბარძაყები დაიღლება, საკმარისად გაიწელება და უნდა გააჩერო ასეთ მდგომარეობაში, რომ დუნულა კუნთები რომ წელი იყოს დაზღვეული და ქანაობ მხრები და ნახა როგორც ამას მივაკეთებ. მერე მხრებიც უკვე საკმარისად გავარჯიშდება, ჩერდები და იზნიქები მკერდით კიდე უფრო ზევით, მენჯით კიდე უფრო წინ და ცოტა ხანი მაინც შეინარჩუნე ეს მდგომარეობა. ისუნთქე ღრმად. საკმარისია, დაუბრუნე საჯდომი ქუსლებს, ხელები გადადგი მუხლებთან შედარებით სადმე უფრო წინ. ოღონდ პარალონზე უფრო განივათ. ესე მუხლებთან შედარებით უფრო წინ უნდა იდოს ხელები, ახლა როგორც მე მაქვს, ოღონდაც განზე. აი ესე მოდუნდი. დაძაბული მხარბეჭიდან და წელიდან უნდა მოიხსნათ დაძაბულობა, თან ეს ერთგვარი სასარგებლო სასიამოვნო ვარჯიშიც გამოგივა. შეგიძლია საჯდომი წამოწიო, არ არის უცნობი რომ იჯდე იქ და გადაიღვარი აქეთ-იქით. ზონა გადაიტანე ხელიდან ხელზე. შეგიძლია ხელები უფრო წინ გადადო და ისე იმოძრაო. აი ესე. მაგრამ ამ შემთხვევაში ვაკეთებთ, რა თქმა უნდა, შეგიძლია სხვა ვერსიაც გააკეთო, კაპისებრი ვერსია, მაგრამ ახლა ვაკეთებთ ალმასისებურ ვერსიას. ალმასის პოზა, ვაჯრასანა ან მეუბრის პოზა, როდესაც ზიხარ განზე გაშლილი მუხლებით და საჯდომი მოთავსებული ქუსლებს შორის. ამ შემთხვევაში ახლა როგორც ვაკეთებ ამ ვარჯიშს, ხო, ამ მოძრაობას, უკეთესად მუშავდება მუხლები. ტერფიც ვარჯიშობს. რბილი, ტალღისებური მოძრაობა უნდა იყოს. ზედმეტი დაძაბულობის გარეშე, რა თქმა უნდა, რაღაც რაღაც ტერიტორია უნდა იყოს დაძაბული, სხვანაირად ვერ იმოძრაოთ, ხო? მაგრამ რაც უფრო მაღალ და სასიამოვნო გააკეთებ ამ ვარჯიშს, მით უკეთესი. საკმარისია. ახლა ხელები, მუხლები დადგი უფრო განზე. ხელები იდაყვებ ზედაეშვი
გაიზნიქე ხერხემალი, შეეცადე რომ ხერხემალი გამართო, ჩაზნიქო, კარგად შეიგრძენის, რომ მენჯი ზამბარასავით მოიჭიმა, კარგად გამაგრდა, წელიც გამაგრებულია, ისევე როგორც ზურგის კუნთები, ხერხემლის მთელ სიგრძეს და პატარ-პატარა მოძრაობებით მენჯბარძაყის სახსარი უკეთესად დაარბილე. მუხლები დაუკვირდი, ხალიჩის სიგანეზე მიდევს. უფრო განზე ჯერჯერობით არ არის საჭირო. შემდგომში, რა თქმა უნდა, უფრო განზეც გავშლი. შემდეგ ეტაპზე. ახლა ვემიზნებით კისრის ამ ნაწილს. სამისოთ იდაყვები გადადგის შედარებით უფრო წინ, კერდით ჩაიზნიქე კიდე უფრო ქვევით და დაეყრდენი ხელებით ნიკაპით ხელებს. თუ ეს პოზიცია ოპოზიციაში ზედმეტად გეწელება კისერი, სასურველია რომ მანევრირება შეგეძლოს კისრისთვის. თუ ზედმეტად რთულია, ჩაწიე თავი უფრო ქვევით, მაგრამ ზედმეტად ქვევით და თავის დახრა არ ივარგებს, ხო? იმიტომ რომ კისერს ვემიზნებით. ამიტომ თავი გეჭიროს, რაც შეიძლება უკან გადაწეული, ოღონდაც რაც შეიძლება ნიშნავს იმას, რომ ნიშნავს ზომიერებას. ისე რომ შეგეძლოს თავის მოძრაობა, მანევრირება. შიგადაში მოძრაობ რბილათა და სასიამოვნოდ, სუნთ გავღრმავთ და მშვიდად. როცა პოზაში ვარჯიშისას თვალებს ხუჭავ, სადღაც ოცნებებში არ მიფრინავ, ეს ხო გახსოვთ? ძველებს მაინც თვალებს როცა ხუჭავ, შეგრძნებები უნდა გახდეს სივრცული. თვალებს როცა ხუჭავ, უნდა აღიქვავდე სხეულს სივრცულად, თითქოს სამგანზომილებაში. გამოათავისუფლე კისერი, წამოიწია ხელებზე და ეხლა უკვე ვასვენებთ კისერს, ვემიზნებით მენჯბარძაყს. მუხლები გაშალე იმ ხელაზე, ისეთ სიგანეზე, რომ მენჯიდან მოძრაობისას ნორმალურად დაგეტვირთოს სახსრები. ესე მოძრაობა. რა თქმა უნდა, არ არის აუცილებელი, რომ აი ამან ძალიან იყო ფეხებზე მიმჯდარი, მით უმეტეს თუ თერფი გაწუხებს ან სხვა რამე პრობლემა, შეგიძლია საჯდომი წამოწეული ქონდეს, მაგრამ მენჯიდან რომ მანევრირებდე, იმიტომ რომ ვემიზნებით საქსარს, ასევე კუნთებს, მაგრამ ძირითადად საქსარს, და საქსარს უყვარს დინამიკა, საქსარს უყვარს მოძრაობა, მაგის ძირითადი დანიშნულება ეგ არის, რა თქმა უნდა, და ვარჯიში საქსრის და ჯობია რომ იყოს დინამიური და მოძრაობ. კუნთები, მყესები, საქსრები მენჯბარძაყის რბილდება, ირგებ, მოძრაობ როგორც ესე აქეთ-იქით, ასე ვთქვათ დიაგონალზე, ასევე წინ და უკან. მენჯბარძაყის სახსარს ემიზნები და მოძრაო. როგორც შენ გინდა, ისე იმოძრავე, მე მხოლოდ იდეებს გაწვდი. მე მოძრაობ ისე ამ შემთხვევაში, როგორც მე სხეული მთხოვს. შენ შეგიძლია იმოძრაო ცოტა სხვანაირად. რაღაც ეტაპზე იგრძნობ, რომ უკვე სახსრები დარბილდა და მზად არის, უკვე კუნთები არის მზად, რომ რაღაცა დინამიკაში, უბრალოდ სახსარი არის მზად, რომ რაღაცა სტატიური პოზა მიიღოს. იმიტომ რომ თუ სახსრებს არ გააყურებ, ხო, იქ დინამიკა ჭირს, აი დინამიკა კი არა, სტატიური მდგომარეობის მიღება ჭირს, იმიტომ რომ სახსარზე გადგება ზედმეტი ძალა. არა მზა ძალა, ხო? ამ შემთხვევაში კუნთები, მყესები უკვე ამდენი მოძრაობით დარბილებულია, გახურებულია მზადარი და მე ჩერდები ბოლოს და ცოტა და შედიხარ ისეთ პოზიციაში, სადაც უფრო მეტი შეგრძნებები გაქვს. აკვირდები ამ შეგრძნებებს, ეჩვევი. შიგადაშიგ, რა თქმა უნდა, თუ სხეული გთხოვს, ისევ მოძრაობ, რომ მოიხსნა დაძაბულობა. უნდა შეგეძლოს ყველა პოზაში მანევრირება. ამ ვარჯიშს, ამ ტერიტორიას, რომელსაც ეხლა ვამუშავებთ, ჭირდება დროის თვალსაზრისი, ცოტა უფრო მეტი დრო ჭირდება. მეტი სიფრთხილე, მეტი ყურადღება, ამიტომ არ ჩქარობთ.
ძალიან თანმიმდევრულად და ეტაპობრივად ვახურებთ მენჯბარჯაყის სახსარს. მას შემდეგ, რაც კაცობრიობა ცხენიდან ჩამოვიდა და ინაცვლა, მიწიდან ადგა და სკამზე დაჯდა, მენჯბარძაყის სახსარი გახდა გაცილებით უფრო მოუქნელი. ეს იმას არნიშნავს, რომ ამ ფუნქცია და კარგა გახდა მოუქნელი და ამ მოუქნელობამ წარმოშვა სხვადასხვა დატვირთვა, არაჯანსაღი დატვირთვას საყრდენამოძრავებელი სისტემის სხვადასხვა ნაწილებზე. იქნება ეს მუხლები, ტერფები, ხერხემალი. საკმარისია. აალაგე ფეხები და აი ესეთი მოძრაობით მოიხსენი დაძაბულობა. მუხლები ვარჯიშობს, ამ დროს ტერფები ისევ ვარჯიშობს, მაგრამ მენჯბარძაყიდან გეხსნება დაძაბულობა. ეხლა ისევ გადავინაცვლებთ მდგომარე ვარჯიშებზე. ახლა დადგი ხელები ტერფები თითის წვერებზე. და უკვირდი, როგორი პრინციპში დიდი მნიშვნელობა არ აქვს ამ სიმეტრიას, მაინც ისე უნდა შეცვალო, როგორც შემდგომ სხეული გიკარნახებს. წამოიწე ფეხები შეტყუპებულია და აი ესეთი მოძრაობებით დაარბილე წვივები და აქილევსის მყესები. შეგიძლია იდგე პლანკისებურ პოზიციაში ან ქვევით მაყურებელი ძაღლის პოზიციაში, ანუ საეჯდომირო იყოს ზევით. აი ესე თითქოს ძაღლი, როგორც ძაღლი იზმურება ხოლმე რა ეგეთ პოზიციაში. ხან ერთი ფეხი დააგრძელე, ხან მეორე, ხან ერთი დაიმოკლე, ხან მეორე. უშავდება ამ დროს როგორც მენჯბარძაყის სახსარი, ასევე წვივის კუნთები იწელება, ვარჯიშობს აქილევსის მყესი. ეხლა ორივე ფეხით ერთდროულად ტერფები ერთად გიდევს, მუხლები დადე, აი ხე მოხარე ფეხი, გამართე ფეხი. ამ შემთხვევაში უკვე ჯობია ქვევით მაყურებელი ძაღლის, ქვევით მაცქერალი ძაღლის პოზიცია, აი ეს, ვიდრე აი ეს პოზიცია პლანკის, ხო? საჯდომი აწიეზევი და ისე გააკეთე. ხელფეხს შორის მანძილი დაარეგულირდა, შენ თვითონ განსაზღვრე, მაგრამ ზედმეტად ხელები ფეხებთან მიმართებაში, ზედმეტად წინ ან ზედმეტად ახლოს იქნება უაზრობა. გადავიფიქრე ფეხზე წარმოდგომა. დებ მუხლებს პარალონის სიგანეზე. ეს ტრანსები შეიძლება მოხდეს ხოლმე გულისმო ფრას, როდესაც დამოუკიდებლად ვარჯიშობ, ხო, და რაღაც ვარჯიშს გააკეთებ, შეიძლება სხვა რამე ქონდეს მანამდე წარმოდგენილი და გეგმილი, მაგრამ იმ ვარჯიშს რო გააკეთებ, მე უკეთესი იდეა გაგიჩნდეს, ან უკეთესი გადაბმის ხერხი მოიფიქრო და არ არის აუცილებელი მაინც ამ ის ტვინი, რასაც გთხოვს იმ სტრატეგიას გაყო, შეიძლება სტრატეგია იყოს სწორი, მაგრამ როდესაც სხეული გთხოვს, რომ აი ეს კი არა, აი ეს გააკეთე, უფრო მნიშვნელოვანია, რომ სხეულის მითითებებს აყვე მითუმეტეს ვარჯიშისას, იოგის ვარჯიშისას, ვიდრე გონებისას. იმიტომ რომ გონებამ შეიძლება იფანტაზიოს, მაგრამ სხეული და შეგრძნებები არ მოგატყუებს. აშასე მუხლები პარალონის სიგანეზე საჯდომი ქუსლებს შორის მოათავს და ჯექი მყარად, ვისაც გეჭირთ ჯდომა ტერფებზე საჯდომ ქვეშ, ამოვიდეთ ბალიში. ბალიში აუცილებლად ახლომახლო ყოველთვის გქონდეთ ხოლმე, იმიტომ რომ მითუმეტეს მათ, ვისაც მუხლების პრობლემები აქვს, იმიტომ რომ ჩემი ვარჯიშებისას ხშირად ვიყენებ ამ პოზიციას, იმიტომ რომ ძალიან ჯამრთელი პოზიცია და აჯანსაღებს საყრდენამოძრავებელ სისტემას. ხო და ეს მსგავს ვარჯიშებს აუცილებლად გავაკეთებთ ხოლმე, სადაც შეიძლება დაგჭირდეთ პირველ ეტაპზე ბალიში. შეიძლება არც დაგჭირდეთ და რაღაც დროის მანძილზე ასატანი იყოს ის ტკივილები. მუხლები პარალონის სიგანეზე ზიხარ მყარად, ჩასუნთქვით გაისროლე გაზნიკემ კერდიწი, ამოსუნთქვით ზურგი უკან. ჩასუნთქვა, ამოსუნთქვა. გაიზნიქე, გაიბურცე და ეს იმპულსი იწყება მენჯიდან. მენჯი გადაიხარა უკან, დაიხარა წინ.
ტორსთან შედარებით მხრები ხან არის წინ, ხან არის უკან და შორდა ბეჭიზულები, შეტყუპდა ბეჭიზულები. რა თქმა უნდა, რითმი უნდა იყოს შენებული. შეგვიძლია იმოძრაო უფრო ნელა და უფრო ძლიერად, მაგრამ აუცილებლად სუნთქვის თანადროულად. შეგვიძლია იმოძრაო უფრო მკვეთრად და უფრო სწრაფად. ეს სუნთქვითი მოძრავი, სუნთქვითი ვარჯიში, ეს კრია არის კუნდალინი იოგას სისტემიდან. ერთ-ერთი ჩემი საყვარელი ვარჯიშია. იმიტომ რომ არის სასარგებლო, იმიტომ არის ფუნქციონალური. მრავალმხრივ ფუნქციონალური სასარგებლო, როგორც ხერხემლისთვის, ასევე ფეხებისთვის, ასევე სასუნთქი გზებისთვის. და არის მაღალ ენერგეტიკული და არაკალორიული. გაიზნიკე, დაიხარე მენჯიდან უფრო წინ, წონა გადაიტანე მუხლებზე და იზნიქებით, უნდა ცხელების დახმარებით მკერდით მუდმივ რეჟიმში წინ. ნიკაპით ზევით, თითქოს გინდა რომ ნიკაპით შეეხო წერს. ისეთი შეგრძნება უნდა ქონდეს, რომ ყელიც გეწელებოდეს, საყლაპავი, აი ეს კუნთები, კანი, ხერხემალი უნდა გაზნიქოთ ან დააგრძელო, თითქოს მალები გინდა რომ ერთმანეთს დააშორო და ისუნთქო ისე ღრმად, რომ ნეკნები აგიმოძრავდეს. რაცა ღრმად სუნთქავან პოზაში ხერხემლისთვის, ეს კიდევ უფრო სასარგებლოა. ხო, შიგადაშიგ მოძრაობ, არ ვარ არც ერთ პოზაში გაჩერებული. რა თქმა უნდა, ფსონს დებ ხან, ცუდი გამოთქმა, ფსონი, აქცენტს ვაკეთებ ხან უფრო დინამიკაზე, ხან უფრო სტატიკაზე, მაგრამ არც სტატიკა მაქვს თლად უძრავი, ხო? იქაც მოძრაობ, ფეთქავ, ვუსმენს ხეულს. როცა რაღაც მოძრაობებს მთხოვს, აუცილებლად ვუჯერებ. ახლა გადადი კიდე უფრო წინ, წონა მთლიანად გადაიტანე მუხლებზე. ისე ძალიან რომ შეიძლება ტერფები წამოგეწიოს კიდევაც. და ხელები, ხერხემალი გამართული უნდა იყოს. თუ ხერხემალი მოგეხარა, დაეყრდენი იატაკს, გამართე ხერხემალი, ჩაზნიქე ზურგის ხერხემალი, ზურგის კუნთები დაჭიმე და აი ესე იმოძრავე. წონა ხელებზე მიკარი. ფეხები კარგად ახარე, მოხარე და აკეცილი ქონდეს. მუხლები დაგიმასაჟდება, გაგიმაგრდება ზურგისა და წელის კუნთებიც. და ახლა ამ პოზიციაში გადაიტანე ხელები სადმე უფრო წინ და გადაინაცვლე ზევით მაყურებელი ძაღლის პოზიციაში. ზევით მაყურებელი ძაღლი რო არ დაემსგავსოს სელაპს, ხელები უნდა ქონდეს აი ესე შეყენებული. თუ ხელები გაქვს სადმე წინ, ეს არის უკვე სელაპი და სელაპს ბევრი არაფრის გაკეთება არ შეუძლია, იმიტომ რომ წელს ვერ დააკანძალას, ხო? არ არის, არანაირად სასარგებლო არ არის ეს პოზიცია, პირიქით რა მოსაშიში, ამიტომ ხელები კარგად შეაყენე, ტერფები ნახე თითის წვერებზე მაგ და პარალონის სიგანეზე. აი ესე, რომ შეგეძლოს მენჯის წამოწევა. და ამ პოზიციიდან აბურცე ხერხემალი ზევით, აი ესე მუხლებზე წამოიწიე, წამოწიე ფეხები და ჩაიზნიქე თავით იატაკისკენ, ნახე ბეჭებზე იქნება აქ დატვირთვა. მე ესე ამოსუნთქვა, აი ესეთი აბურცული ხერხემლით გადაინაცვლე წინ, თუ გინდა ჯერ მუხლები დადგი, თუ არა და პირდაპირ დაეშვი მენჯი ქვევით და აიხედე ზევით. მე ესე უნდა დაიწყო ჩასუნთქვა, დახარე თავი, კისრიდანვე დაიწყე ხერხემლის აბურცვა, აწიე საჯდომი ზევით, თავი იატაკთან ახლოს, ჩაიზნიქე ბეჭებთან, ამოსუნთქვით ისე აიბურცე და დაუღისებულად დაეშვი. ჩასუნთქვა.
კიდე ორჯერ გავაკეთებ. ვინც დაიღალეთ, შეგიძლიათ დაისვენოთ, რა თქმა უნდა. და აქედა. წამოიწიე ხელებით მიდი ფეხებისგან. ფეხები მოხარე. ხელები ასე გადააჭრე ერთმანეთს და ჩამოეყონ წიალე ტანით. ტანი მიდევს ბარძატებს. აი ეს. ჩასუნთქვით ფეხებს მართავ, ამოსუნთქვით ხრი. თუ მანამდე იმ ვარჯიშმა რამენაირად დაგიჭიმა ხელები, დაგიჭიმა ზურგი, წელი, ახლა ეს ყველაფერი ისვენებს. ფეხები კიდე ეჩვევა კიდე უფრო მეტ გაწევას. თუმცა ამ შემთხვევაში ფეხები როგორც მუშაობს, როგორც ძალისმიერად, ასევე მოქნილობისმიერად. ფეხებზე იგრძნობ, რომ ფეხები გეწელება, თან გეღლება ცოტა-ცოტა. ახლა ფეხები გამართე, ტანი ისევ მოდუნებულია და იქანავე აქეთიქით. წელიდან და მენჯიდან წონა გადაიტანე ფეხიდან ფეხზე. მოძრაობისას ხან ერთი ქუსლი წამოწიე, ხან მეორე. რა თქმა უნდა, იმდენად უნდა იყო წინდახრე, როგორც ამას ამის საშუალება გაქვს. ამპლიტუდა რითმი უნდა იყოს ყოველთვის შენებური. ახლა სტატიკა, გაჩერდი, მოდუნდი, კომფორტულად მოირგე სხეული ისე, რომ წინააღმდეგობას არ გიწევდეს. თუ ფეხები უნდა იყოს აუცილებლად გამართული და თუ ზედმეტად გეწელება უნდა დაეყნო იატაკს იმ შემთხვევაში, თუ წვდები, ან დაეყდენი წვივებს, ან დაეყდენი მუხლებს, მაგრამ დააყენე ფეხებისთვის იმდენი შეგრძნებები, რომ სხეული არ გიწევდეს წინააღმდეგობას. ტანი შეძლებით და გვარად უნდა იყოს ამ დროს მოდუნებული, თავი უნდა იყოს დახრილი, კისერიც უნდა იყოს მოდუნებული, უნდა იწელებოდეს მთელი უკანა ზედაპირი. აიქედა ქუსლებიდან მოყოლებული კისრამდე. და რაც უფრო სასიამოვნო წინდახრა იქნება წელისთვის და ხერხემლისთვის, მით უკეთესი. ხანდახან წინდახრისას უნდა უსმინო არა ფეხებს, არამედ წელს და ხერხემალს. მოხარე ფეხები. ტერფი დაუკვირდის სანახეოროთ, აი ესე სანახეოროთ გადაყავი გარეთ იატაკზე, მუხლებიც განზე გეჭიროს, ჩაიყურზე და იმოძრავი აქეთიქით. ვემიზნებით მენჯ ბარძაყს. მენჯ ბარძაყი პრინციპში საკმარისად არის გახურებული, მაგრამ ზედმეტი ნამდვილად არ მოუვა. ვით უმეტეს, რომ წერან თუ გავახურეთ უფრო მოქნილობის მხრივ, ახლა ძალის მიერათაც კარგად მოვამაგრებთ იქაურობას, შიდა კუნთებს. ხან ერთი მუხლი გადაწია უკან და მეორე იქნება წინ, ხან პირიქით. ერთი ტერფი წამოგეწია თითის წვერზე, მეორე გადაყირავდა. ერთი წამოგეწია თითის წვერზე, მეორე გადაყირავდა. აი ასეთი მოძრაობა. თუ შეგიძლია იგივე მსგავსი უფრო სწორად, შეგიძლია გააკეთო ასე. წონა გადაიტანო ფეხიდან ფეხზე. რაც წეგან ვაკეთებით, რა თქმა უნდა შეიძლება რომ გაკეთდეს ხელების გარეშეც, თუმცა ხელებით უფრო მოსახერხებელია. შემდეგი ეტაპი. მუხლები განზე გეჭიროს, ესე წინ რო თუ წამოგივა, ხელებით გადააწექი, რომ განზე გავიდეს. ჩაძვერი ტანით ბარძაყებს შორის. ჩაძვერი თავი იატაკთან ახლოს დატოვე, ფეხები ოდნავ გამართე, ისევ მოხარე. აწიე საჯდომი, დაუშვი. ძალა, მოქნილობა, დინამიკა. და დასვენების რეჟიმი. იდაყვებით შიგნიდან მიაწექი წვივებს და დაეტანე ხელები და დაეყრდენი.
აქაც შეიძლება რომ იყოს დინამიური, შეიძლება იყოს სტატიკური. ესეთი პოზიცია მშვენიერია სასარგებლო, მაგრამ მე პირადად მირჩევნია ამის მაგრად ვაკეთებ ხოლმე აი ამას. აქ თუ წინიდან იყავი მიყრნობილი, ახლა აქედან უკვე ზევიდან ხარ დაყრნობილი. მე ეს პოზიცია მაძლევს უფრო მეტი მანევრირების საშუალებას. როცა მინდა ვისვენებ, ისე რომ ფეხის საერთოდ არ მეღლება, როცა მინდა რომ მენჯვარძაფზე გავზარდო ძალისმიერი დატვირთვა და მოქნილობის მიერ დატვირთვა, ვიხრები უფრო წინთან მკლავები, კლავებით, აი ესე განზევატრები მუხლებს. აგე შემიძლია რომ ვიმოძრაო, ავწიო საშუალო, ჩამოწიო, ბიძგები ვაკეთო, ან ვიყო უძრავი. ხო? თავარი ნებისმიერი ვარჯიშისას, აი ნებისმიერი ვარჯიშისას, ჩემი აზრით, ეს არის პირველ რიგში სიმყარის შეგრძნება. სიმყარის შეგრძნება ყოველთვის გაძლევას. როდესაც გააქვს სიმყარა და მანევრების საშუალება, პოზა ვარჯიში ხდება უფრო ისე რა ქვია, უფრო კომფორტული ხდება რა. აი სიმყარა მანევრების საშუალება გაძლევს მეტ კომფორტს. ხა უფრო იმდენად იტვირთები, როგორც ეს შენ გინდა. იტვირთები თუ გინდა უფრო მეტად, თუ გინდა უფრო ნაკლებად, ხან ისვენებ, როცა ამის საჭიროება გება. შემდეგ ტერფები თითისწვერებიდან დახურე, ფეხები გამართე. ტერფი პარალონიდან ხალიჩიდან დაახლოებით 5 სანტიმეტრზე გარეთ გადადგი. და ეყდენი წუებს, თუ გინდა იატაკს შეგილა ხელები ჰაერში კონდეს, აი ესეთი მოძრაობა მე მირჩენდა რომ წუებს დავეყნო. ხან ერთ ფეხს უახლოვდები ტანით, ხან მეორეს. თქვათ აი ეს ამდან ამ ხელაზე ხარ დახრილი, ხო რა თქმა უნდა, ხან ერთ ფეხს მეუტრიალდი, ან მეორეს. ყოველთვის ყველაფერი სრულდება ისეთი ამპლიტუდით, როგორც ეს შენ შეგიძლია. შემდეგი ეტაპი, თავი უკვე ჩერდება სივრცეში ერთად იგზე და საჯდომი. აქეთ, იქით. ეხლა უფრო მენჯბარძაყის სახსარს ვემიზნებით. თუმცა ფეხის შიდა კუნთებიც კარგად იჭიმება. რა თქმა უნდა, ვარჯიში რო იყოს, უფრო სრულფასოვანი რო იყოს, უფრო სრულყოფილი. სტატიკა. ფეხები გამართული, ხელები ანიატაქსზე, ან ფეხებზე, ან სადაც გინდა, როგორც გინდა ისე და მოდუნდი. მოეშვი და ჩაყევი გრავიტაციას. მერმე ფეხები მოხარეთ, ტერფები გახსენი და უკვირდი ფეხებს შორის მანძილს. ქუსლი გარედან ეხება ხალიჩას, ტერფს ესე არ ვდებ ხალიჩაზე, გარეთ არის ჯერ კიდევ. და ფეხები ზანგანზეც არ უნდა იყოს, იქნება მოუხერხებელი. აი ესეთი სიგანე ფეხებისთვის იქნება ყველაზე უფრო კომფორტული. უმეტესობა 99% კაცობრიობისთვის და ტერფი უნდა იყოს გახსნილი და ეყნობი გამართული ხელებით ფეხებს. მოხრა შეიძლება, მაგრამ არ არის საჭირო, გამართული ჯობა იყოს ხელები და მოდუნდი ფხრებში. შემდეგ ეცადე რომ მოდუნდე მენჯშიც. და რაც უფრო კომფორტულად მოირგებს ხეულს, მით უკეთეს. თუ ორი ვარიანტი გაქვს, ან გამოგივა ეს ძალისმიერად, გეღლება ამ დროს ფეხები, ან გამოგივა მოქნილობის მიერ, ფეხები არ გეღლება, მაგრამ კარგად გეწელება მოქნილობის მხრივ, კარგად ვარჯიშობს მენჯბარძაყის სახსარი. ხო, მე ახლა ვაკეთებ მოქნილობის მიერად. თუ მომინდება რომ ძალისმიერი იყოს, დავჭიმავ მენჯბარძაყის კუნთებს და ხელებზე შევამციროთ დატვირთვას.
თუ მინდა რომ გავზარდო დატვირთვა აკია და შევამციროთ დატვირთვა მენჯ ბარძაყის სახსარზე ძალის მერ და გავზარდო მოქნილობის მერ დავეყნობი წონას გადავიტან ხელებზე და მენჯი ამ დროს იწერება. სასურველია რომ შეგეძლოს მენჯ ბარძაყის მოქნილობის მერი ვარჯიში ამ შემთხვევაში. და როდესაც ხარ გაჩერებული საკმარისი რაოდენობით, ხო, დაახლოებით 2 წუთი ამ ვარჯიშისას, დასაც საწყის ეტაპზე შეიძლება წარმოუდგილოთ მოგეჩვენოს ეს 2 წუთი, მაგრამ მერე და მერე როდესაც ისწავლი ხელებზე წონის გადატანას, ეს ვარჯიში იქნება ერთ-ერთი უფრო კომფორტული შენთვის, კომფორტული და ფუნქციონალური იმ თვალსაზრისით, რომ როცა გინდა არის დინამიკა, როცა გინდა არის სტატიკა, როცა გინდა არის ძალისმიერი დატვირთვაც. ბოლოსკე მიიგრიხ მოიგრიხ. აი ეს თუ რამე დარჩა ხერხემლისთვის გასატკაცუნებელი ალბათ გაიგე თქვენს ჩემი ხერხემლის ხმები. გაიტკაცუნა შენს. ახლა ტერფები კვლავ დააბრუნე პარალონის სიგანეზე. გადავდივართ შემდეგ ვარჯიშზე. ახლა თუ ვიყავთ ფეხებზე მიმართული, ახლა ფეხის უკანა კუნთები. და დაახლოებით ფეხები რჩება ისევ პარალონის სიგანეზე. რა თქმა უნდა, შეიძლება უფრო ვიწროთ, შეიძლება უფრო განზე, მაგრამ ძირითადად ეს არის პარალონის სიგანე. ერთებს გახსნი თითის წვერიდან, მეორეს მოატრილებ ქუსლიდან უფრო სწორად, ესე მეორეს თითის წვერიდან. ფეხები მაქვს სხვადასხვა ხაზზე. აი ერთი თუ არის ამ ხაზზე, მეორე ერთი მტკავლის იქით სხვა ხაზზე, არა? დაახლოებით მენჯის სიგანეზე. თო ფეხები ერთ ხაზზე რომ კონდეს, წონასწორობას ვერ შევინარჩუნებ. თუ წონასწორობას ვერ ვინარჩუნებ, პოზა არ არის მყარი. თუ პოზა არ არის მყარი, მაქვს ნაკლები კონტროლის საშუალება და თუ კონტროლის საშუალება არ მაქვს, ვერ მაქვს ესეთი შეგრძნებები, როგორც სურს, როგორც სხეულისთვის იქნებოდა სასარგებლო. ამიტომ პირველ რიგში სიმყარე. ხო, თითის წვერი ეხება პარალონს, შეიძლება შემოატრიალო ბოლომდე, შეიძლება 45 გრადუსით გერგას წერფი, პირველ რიგში სიმყარე. და ჩადიხარ ქვევით. შეგლედა ეყნო ავეჯს, შეგლედა ეყნო ფერ, შეგლედა ეყნო იატაკს. შეგიძლია იყო ამ დროს უძრავი ან იყო მოძრავი, მე მირჩევნია და მიყვარს, როდესაც ამ პოზაში მანევრირებ. მანევრირებისთვის შეგიძლია ესეთი რაღაც გააკეთო გახურების მიზნით. ფეხები გამართო, მოხარო. გამართო, მოხარო. პირველი რამდენიმე ასეთი მოძრაობა მე სიმყარის შეგრძნებას მოგცემს. შეამზადებს ხელს. და ვინაიდან და რადგანაც ძირითადად ვემიზნები ჩვენ წინაფეხს, ჯობია რომ წინაფეხი იყოს ხოლმე სანამ წელავ გამართული. დადო, ტერფი წამოწიო. დადო, წამოწიო. ან წამოწიო ტერფი, გადაიტან ვაკეთ იქით. აი ესეთ მდგომარეობაში. დაუკვირდი ასევე როგორ მანევრებ მენჯიდან ხან ერთი დუნდული ეზევით. გადავიტანე წონა წინ, მეორე დუნდული წამომეწია. ასე უკვე მენჯიდანაც ვიტვირთები. დაუკვირდი ტერფებს, როგორ მოძრაობ ამ შემთხვევაში. სტანდარტული ვერსია ამ პოზის არის აი ესეთი. მაგრამ სტანდარტული ვერსიები არის მოსაწენი. რაღაცების კეთება და სწადო ყველაფერი ყოველთვის სწადო ის ყველაფერი რაც შეგიძლია, რაც გაინტერესებს. ნახო როგორ გემორჩილება სხეული და დროთა განმავლობაში უნდა დაგემორჩილოს ისე როგორც ეს შენ გინდა. ხო ვინ გაგისაზღვრა რომ მაინც ეს უნდა გააკეთო და სხვა არაფერი. გააკეთე ყველაფერი რაც გაინტერესებს და რაც შესაძლებელია შენთვის ვარჯიშის ეტაპზე. აი მაგათად ეს უხელოდ. ახლა მეორე ფეხისთვის სტეპები ისევ საწყის პოზიციაში პარალონის სიგანეზე შემოტრიალდი მეორე მხარეს. ფეხები არ დაგავისდეს სხვადასხვა სიბრტყეში უნდა იყოს სხვადასხვა ხაზზე. ვმანევრირებ, ვმოძრაობ. ფეხებს ვახურებ, ვაჩვევ დატვირთვას.
აჰა. მერე ტეფებს დეფისე პარალომის სიგანეს. ხერხემალი აუბრცეზევით და ქანავ მენჯიდან დაღლილ ფეხებს და მენჯბარზაკის სახსარს ხსნი ამით დაძაბულობას და წელიც მაყოფილია. შემდეგ ნახევარი ტერფი დააბრუნე პარალონს ხალიჩაზე. მუხლები მოხარე გაუშვე განზე. ჩაჯექი ტანით ბარძაყებს შორის იდაყვებით შიგნიდან გარეთ მიაწექი მუხლებს და ხელები ჩაკეტე. ეს არის სტანდარტული ვერსია თუ სტანდარტული ვერსია შეიძლება მოსაწყენია, შეგვიძლია სცადოს სხვადასხვა რაღაცები, მაგათად ხელები ჩაკეტო მუშტებით. აი ესე გადააწვე. ჩაეჭიდო ტერფებს. ამ პოზიციაში რაღაც რაღაცები აკეთო. ეს. ჩახვიდე უფრო ქვევით. ამოხვიდე. გავს წერა რაც გავაკეთეთ, იმას გავს. ეს უკვე სხვა პოზა. მიზანი არის რა? ვემიზნებით მენჯბარზაყის სახსარს ძირითადად და თუ მენჯბარზაყის სახსარი მუშაობს, ხო? გააკეთე სხვადასხვა ვარჯიშები, რა პრობლემა, ერთიც, მეორეც, მესამეც. პრინციპი ამ ვარჯიშების თანმიმდევრობის და მდგომარეობის შემდგომში, რომ ერთი ვარჯიში გასვენებს მეორისგან, მეორე პირველისგან. ერთი თუ იყო ძალისმერი, მეორე არის მოქნილობის მერი, ერთი თუ იყო დინამიური, მეორე სტატიკურია და ასე სენდვიჩივით ერთმანეთზე არის მიწყობილი ყველა ვარჯიშები და საბოლოო ჯამში გამოდის დიდ და გემრიელი სუყე სენდვიჩი. მე ფეხები გამართე, ტერფები დააბრუნე პარალონზე. წერა თუ მენჯბარზაყის სახსარს ვემიზნებოდით, ახლა ფეხის უკანა კუნთებს ვემიზნებით. წერან თუ ძალისმერად დაიღალე, ახლა ეს იქნება მოქნილობის მერი. ტერფები ასეთ სიგანეზე ვიძგები ცენტრისკენ. თუ წელი გტკივა ან ფეხების ზედმეტად გეწელება ამ დროს, რა თქმა უნდა, უნდა დაეყრნო ხელები ფეხებს. ყოველთვის ხელები უნდა იყოს იქ, სადაც სხეულს ეს აჭიროება, სხეულს ხელები ყოველთვის უნდა მოგევლინოთ, ასე ვთქვათ, გამოიყენო დამხმარე საშუალებად. ახლა ისევ სტატიკა. თუ საჭიროა ეყრდნობი იატაკს, ან ფეხებს, ან მუხლებს, ან ჩამოეკონციალე და მოდუნდი. მოხარე ფეხები. ტერფები გახსენი თითის წვერებიდან, ფეხებს შორის დაახლოებით ესეთი მანძილია, დაუკვირდი. თითის წვერები კიდეებზე, ხალიშის ქუსლების შიგნით. ესეთი, ვიღაც რო ჩაიკუზება, ხო, ქუსლები წამოეწევა. ეს რა თქმა უნდა დამოკიდებულია კოჭის მოქნილობაზე. დამოკიდებულია იმაზე, თუ რამდენად შეგიძლია რომ შეამცირო ან ვერ შეამცირო კუთხე ტერფსა და წვერს შორის.
მე შემიძლია რომ შევამციროთ ბავშვობიდან ესეთი კოჭები მაქვს. ვიღაცას წამოეწევა ქუსლი და ეს ნორმალურია. მუხლები გაუშვი განზე, იდაყვებით ეს შიგნიდან გარეთ მიაწექი მუხლებს და ყურადღება მიაქცია რას რომ აი ნახე რამხელა დიაპაზონი გაქვს, ხო? მუხლი, წვივი შეგიძლია იყოს აქაც, აქაც, აქაც. ეს ურთიერთსიმყარე ხელისა და ფეხის ისე მოაგვარე, რომ არ გტყიოდეს ხელი, რომ კარგად გემრიელად შეგეძლოს ხელფეხის ერთმანეთთან გამყარება. ამას რო შეძლებ, შეიძლება პირველივე ვარჯიშზეც არ გამოგივიდეს, მაგრამ დროთა განმავლობაში გამოგივა. თუ არ გამოგდის, ესე იგი არ ეძებ, თუ ეძებ, აუცილებლად იპოვი ამ გემრიელ ურთიერთსიმყარეს. შემდეგი რაც უნდა გაამყარო, ეს არის ხელისა და იატაკის ურთიერთსიმყარე, ხო? ამ შემთხვევაში ჯობია ყველაზე მარტივია, როდესაც მტევანი დაუკვირდი იყურება წინ. და უფრო მარტივია დგომა, როდესაც მკლავი, აი ეს არის მკლავი, ხო? მკლავი არის იატაკის პერპენდიკულარული, მეტი წონის აღება შეუძლია. თუ ხელებს ზედმეტად ახლოს დადგავ, ან ზედმეტად განზე გადგავ, და არ იქნება მკლავი იატაკის პერპენდიკულარული, ესე მართი კუთხით ბოძივით სწორად, წონას ვერ აიღებს და მაჯებზე დაგადგება ძალა. თუ ხელები ზედმეტად ახლოს არის, ან ზედმეტად განზეა. ყოველთვის შეხედე ხოლმე მაჯას. მაჯა უნდა იყოს იატაკის პერპენდიკულარული, კლავი უფრო სწორად. კლავი, რომ მაჯაზე ნორმალურ დატვირთვა ქონდეს, რომ ხელმა შეძლოს. რა თქმა უნდა, ხელებზე დგომა არ არის ამ ყველაფრის თვითმიზანი, თუმცა ეს არის ის შედეგი, რაც დროთა განმავლობაში მოდის, როდესაც სწავლობ სხეულის ფლობას. თვითმიზანი არის რა არო, გავარჯიშდეს მაჯა მოქნილობის მერად, ძალის მერად. გავარჯიშდება მეჯბარძაკის სახსარი, იქაურობა მოქნილობის მერად, ძალის მერად და რაც კიდევ უფრო მნიშვნელოვანია, სხეულის ფლობას ისწავლე. რაღაც ეტაპზე დაგხლის, მოგბეზდება, წამოიწევი. ტერფებს გადააყირავთ, ხო? ვინც პირველად აკეთებს და აი გამოსდის თითქმის, ხო? უმეტესობას მე რასაც ვაკვირდები, ვინცა ცოტათი სწორედ თამამებს, გამოსდით, როგორც წესი ეგრევე გამოსდით ხოლმე რა. გადადიან საკმარისად წინ, რომ დადგმენ. ვისაც გეშინიათ წინ გადაწევა, ხო, იქვე ახლომახლოს ხო გაქვთ ბალიში. ბალიში რა დადოთ და მას იყენებთ. აირბაგივით. მერე ტერფები გადააყირავე. რა თქმა უნდა, არა ხარ შეზღუდული და ყველანაირი ამპლიტუდა სიმეტრია ამ შემთხვევაში შეიძლება მოვირგო. ერთადერთი კონკრეტული სიმეტრია ეს არის გადაყირავებული ტერფი. შეიძლება ფეხებს შორის მანძილი იყოს ნებისმიერი. მაგრამ დაახლოებით ესეთი მანძილი ტერფებს შორის ერთი მუშტის სიგანე არის ნორმალური. თუ დადიხარ, წინ და უკან ვარჯიში არის უფრო სასარგებლო ტერფისთვის, კოჭის სახსრისთვის. თუმცა შეგიძლია კოჭის სახსარზე რა თქმა უნდა სხვანაირადაც დატვირთო, თუ ხელი მიგიწვდება იატაკზე, აი ესეთი მოძრაობა გააკეთო. ვითომეტეს მნიშვნელოვანი იქნება შენთვის ეს ვარჯიში, თუ ტერფიანი ხარ. ან დაეპყრო წვივებს მუხლებს და ყველაფერი ეს ისე, როგორც შენ ჩათვლის საჭიროდ. შემდეგ დადე ტერფი ჩვეულებრივ და შეატყუპე და ისე დაეშვი მუხლებზე. დადე მუხლები, წამოწიე. დადე, წამოწიე. დაუკვირდი ამას, როგორ ვაკეთებ. ფეხებს რომ მართავ, მეთონაც არ მიუყვები ტანით. თუმცა ასეთი ვერსიაც არ არის ცუდი, ხო? თუმცა ეს იქნება უფრო ძალისმიერი, მაგრამ რო გამოგივიდეს მოქნილობის მიერიც, თავი დატოვე ქვევით. აი მუხლები რომ მიდევ, სადაც მაქვს თავი, როდესაც ფეხებს მართავ, დაახლოებით იქ ვერჩება თავი. და ხელები უნდა გამოიყენო ყველა ეტაპზე, ისე როგორც შენ ეს გჭირდება. ანეყნობი იატაკს, ანეყნობი ფეხებს და მოძრაობ. ახ. დადე მუხლები და დაისვენე ბოლოში ვართ უკვე. დაისვენე ემბრიონის პოზაში. საჯდომი გემბრიელად მოარგე ქუსლებს, შეიძლება არ მიუახლოვდეს საერთოდ ქუსლებს და არც არის აუცილებელი. მუცლიდან გამომდინარე, მუცლის სიდიდიდან გამომდინარე ფეხებს შორის მანძილი დააყენე. გემბრიელად მოერგე
ტორსით ბარძაყებს, ხელები ან იატაკზე, ან ხელებზე, როგორც გირჩევნია, მე ხელებზე მირჩევნია. მიიღე კომფორტული სიმეტრია, მოდუნდი და ისუნთქე მუცლით. ჩასუნთქვა გაბერე მუცელი. 1, 2, 3-იანი პაუზა, ამუსუნთქვა. შენ განაგძე მუცლით სუნთქვა, მე კი გეტყვი, რატომ აკეთებ ამ ყველაფერს. როდესაც ვარჯიში სურდება გააზრებულად, კიდევ უფრო სასარგებლოა. და ზოგადად სასურველია, რომ ადამიანები, რასაც ვაკეთებ, ყოველდღიურ ცხოვრებაში რაც უფრო გააზრებული იქნება, უფრო სასარგებლო იქნება და ჯობია, რომ თუნდაც ამ მხრივ მიაჩვიო შენი ცნობიერება, ამ მოთხოვნილებას მიაჩვიო გააზრებულობას. ხოდა რო იყოს ეს ვარჯიში უფრო გააზრებული, უნდა იცოდე რა ხდება. ემბრიონის პოზაში ვიმყოფებოდით ეხლა, ხო? 9 თვე ვიმყოფებოდით დედის მუცელში ესეთ პოზაში, დაახლოებით ესეთ პოზაში და ესეთი პოზიცია ჩვენთვის ასოცირდება სიმშვიდესთან, უზრუნველობასთან, უდარდელობასთან, დაცულობასთან. და ასეთ პოზიციას როცა იღებ და იქ დუნდები, ძალაუნებურად შენ მშვიდდები. ფიზიოლოგიურ თვალსაზრისით მშვიდდები რა. ამიტომ ეს პოზიცია ბევრ რელიგიას, ღვთისმსახურებისას, ლოცვისას და სხვადასხვა ცერემონიებისას აქვს ჩადებული იყენებს რა, მეტანიებისას მაგალითად, ხო, ეს პოზიციაში ხშირად ჩერდება ხოლმე რა, თაყვანისცემისას და ეს ყველაფერი გგურის ერთგვარ სიმშვიდეს და დაცულობის შეგრძნებას. გარდა ამისა, როდესაც სუნთქავ მუცლით სუნთქვა თვითონ ცალკე აღებული ამ პოზის გარეშეც, ჩვენი სხეულისთვის მოქმედებს დამამშვიდებლად. ერთგვარი ღილაკივით არის, ეს არის მექანიზმი, აქ ზედმეტი სხვა არაფერი მისტიკა აქ არ არის, ეს არის ჩვეულებრივი მექანიზმი, ფიზიკა, ბიოლოგია. როდესაც სუნთქავ მუცლით, სხეული მშვიდდება, სისხლის მიმოქცევა იცვლება, ენერგიის დინება, პრიორიტეტები ნერვული სისტემისა იცვლება. გაქცევის აქტიური რეჟიმიდან გადადიხარ, თავდაცვის რეჟიმიდან გადადიხარ სიმშვიდის აღდგენის შემოქმედებით რეჟიმებზე. ასე რომ ეს პოზა არის ორმაგად დამამშვიდებელი პოზიცია, იქიდან გამომდინარე რომ ასრულებ ემბრიონის პოზიციას და ამ ემბრიონის პოზიციაში შენ სუნთქავ მუცლით. და კიდევ უფრო სასარგებლო იქნება თუ ამ შემთხვევაში დაურთავ ამ ყველაფერს ვიზუალიზაციას და წარმოიდგენ თითქოს ჭიპით, ჭიპიდან გამომდინარეობს, გამოდის რაღაცა ჭიპნარის მსგავსი სინათლის სხივი და მიერთებული არის დედამიწის გულზე, ცენტრზე და თითქოს დედამიწის წიაღში იმყოფები ახლა და მისგან იღებ ენერგიას და საკვებ ნივთიერებებს. თითქოს კიდევ განაგძობ ზრდას, ოღონდ ჭიპლარით ხარ მიერთებული, ენერგეტიკული ჭიპლარით დედამიწაზე. ეს გარკვეულ წილად ასეც არის, მაგრამ როდესაც ამას აკეთებ გაცნობიერებულად და გააზრებულად, კიდევ უფრო სასარგებლო ხდება ეს ყველაფერი. ეს ვარჯი შეიძლება შესრულდეს ნებისმიერ დროს, ყოველგვარი მოთხოვნის გარეშე, როდესაც ამის რაიმე საჭიროება გაქვს. რომ არ გაქვს, მაშინაც შეიძლება რა თქმა უნდა გაკეთდეს. ბოლოსკენ გთავაზობ, რომ ეს ყველაფერი დავასრულოთ სუნთქვითი ვარჯიშით და მედიტაციური პრაქტიკით. სუნთქვითი ვარჯიში ჯობია, რომ შესრულდეს თურქულად მჯდომარე პოზაში, ვისაც გიჭირთ თურქულად ფეხების გეხრება, ხერხემალი და მენჯბარწაკი საქსარი არ გაძლევს გამართვის საშუალებას. საჯდომს ქვეშ ბალიში უნდა ამოიდო და იმ შემთხვევაში თუ მუხლები ესე ზედმეტად ზევით ქაქეს წამოწეული და გვერდზე მოდუნებისას, ესე როცა გვერდზე გადაგდის პახები მოქნილობის მიერად გეწელება, ამ შემთხვევაში აი ამ პოზიციაში უნდა შეიდო ბალიშები, აი ესე ნახე, ტერფსა და წვივს შორის დაიდო ბალიში აქეთ იქიდან, აი ესე,
და ამ შემთხვევაში შეძლებ დიდხანს და კომფორტულად გამართული ხერხემლი ჯდომას, გემრიელად გააკეთებ სუნთქვით ვარჯიშსაც და შემდგომ მედიტაციასაც. ამ ყველაფრისთვის დაგვჭირდებათ 15 წუთი. თქვენ მოემზადეთ, მეც მოემზადები. ახლა თქვენ მოთავსდით, მე ჩავრთავ აუდიო ჩანაწერს და იმ აუდიო ჩანაწერის მიხედვით უნდა ისუნთქო. როგორ უნდა ისუნთქო, ამას ახლა თანდათანობით აგიხსნე. თვალები უნდა იყოს დახუჭული, თუ არ გინდა თვალების დახუჭვა, შეგიძლია გაახილო და უყურო მიმის. აი ეს არსება არის მიმი, ის საყვარელი არსება. შეგიძლია უყურო მიმის და ისე ისუნთქო, მაგრამ მე მაინც მოგიწევს თვალების დახუჭვა, იმიტომ რაფერი საინტერესო არ ხდება. მიმისაც კი სცინავს და დახუჭული აქვს თვალები. ეს არის ცეცხლოვანი სუნთქვის რიტმი. ცეცხლოვანი სუნთქვის რიტმი უნდა ისუნთქო, როდესაც ზიხარ ოდნავ დაჭიმული მუცლით. და უნდა პულსირებდეს მთელი ტორსი, ნეკნები, მკერდი, მუცელი, ყველაფერი, მთელი ტორსი ერთმანეთთან უნდა მოძრაობდეს ამ სუნთქვისას. გაგრძელდება დაახლოებით 5 წუთი. და ამ 5 წუთის მანძილზე ეცადე რომ შეარჩიო ისეთი სუნთქვის სიღრმე, რომ სადღაც არ გაიჭედო და არ დაიღალო. ანუ რითმი არის იგივე, რაც აქ გესმის, ოღონდ სუნთქვის სიღრმე უნდა იყოს სწორად შერჩეული. მოდი, დავიწყოთ. აი, რითმში უნდა ისუნთქო. მოდი, თანაგრძნობა. შეგიძლია რომ ისუნთქო შედარებით ზედაპირულად. ანუ ფოგმატ. არა, რა უცნობია, ხერხემალი გამართული იყოს ამ დროს. შეგიძლია ცოტა მოიხარო. ერი შეღებული ფუცხურით ვერთაჩო, თუმცა გააჩნია რამდენად ღრმად სუნთქვა. ხო, შეიძლება ეგრეთაც ზედაპირულად სუნთქვა, რომ არ დაგჭირდეს პირის დახმარება, მაგათაც ასე.
მაგრამ თუ ცხვირით გიჭირს სუნთქვა, რაიმე დაძაბულობასთან არის დაკავშირებული ან ცხვირი გეწვის, ამ შემთხვევაში ჯობია ზედმეტად რო არ დააღიზიანო ლორწომ არ დაიწყოს დენა. ხოლ ოდნავ შეაღო პირი. Ესო რეკმე უნდა იყოს იგივე სიღრმე უნდა იყოს შერეული. შეგვიდა უფრო ღრმად, შეგვიდა უფრო ზედაპირულად, მაგრამ მნიშვნელოვანია ეს ყველაფერი ისე დააბალანსო, რომ შეგეძლოს დაახლოებით 5 წუთის მანძილზე იმ სიღრმის შენარჩუნება რეკმისას. სუნთქვის დროს ხან ზედმეტად მოუმატა სიღრმეს, ხან დაუკლო სიღრმეს, ეს არ იქნება ენერგეტიკულად გამართლებული იმ თვალსაზრისით, რომ ოდესაც იჭერს რითმს, გარკვეულ რითმს და რითმი იკარნახება, გარკვეულ სიღრმეს, სხეული ეჩვევა ამ რითმსა და სიღრმეს და ამ დროს ხდება უფრო ენერგო მიმღები. ანუ იმდენად, როდესაც დააყენებ რა გარკვეულ სიღრმესა და რითმს, ხო, ეჩვევა იმ სიღრმეში და იმ რითმში ენერგიის მიღებას. იმ ენერგიის სუნთქვიდან გამომდინარე იმ გარკვეული ენერგიის რაოდენობას უფრო კარგად იღებს. ცოტა გაუგებრად ხი, მაგრამ მაგრამ რომ მიხვდები. ანუ თუ დააყენებ რაღაც გარკვეულ სიღრმესა და რითმს, სხეული მიეჩვევა ენერგიის მიღებას. ხო? მაინც იღებ ენერგიას, როდესაც რითმს და სიღრმეს ცვლი, მაგრამ როდესაც დაყენებული არის რაღაც გარკვეული სიღრმე და რითმი, ენერგია უფრო თანაბრად შემოედინება სხეულში. ამიტომ სასურველია კრეისერული რითმი და სიღრმე მსგავსი სუნთქვის ვარჯიშებისას, რომ უწყვეტი ნაკადით და თანაბარი ნაკადით შემოედინებოდეს ენერგია სხეულში. ამ შემთხვევაში სხეული გახდება მზად და უფრო თანაბრად და თანმიმდევრულად შეიცვლება ენერგია. დარჩა დაახლოებით 9 წუთი. ის რომ სხეული გაგიბულს და გაგიბულს და ხელები ფეხების სახე, რა თქმა უნდა, ეს არის ნორმალური შეგრძნებები. ყოველთვის გრძნობს და ზებუნებრივს ვარჯიშისას არ იგრძნობ. ყველანაირი შეგრძნება ეს არის პირველ ჯერზე, რა თქმა უნდა, უცნაური, მაგრამ ნორმალური. და მხოლოდ დაკვირვების საგანი. დააკვირდი და ვარჯიშიდან ვარჯიშამდე ეს შეგრძნებები ერთმანეთს შეადარე. შეგრძნების მთელი არქივი უნდა კონდეს. სუნთქვანე ნელა გადაიყვანე ბუნებრივში, თვალები დახუჭე, აღარაფერში აღარ გჭირდება. უკვირდი შეგრძნებებს. მე არ ჩავრთავ არანაირ მუსიკას, არანაირ კომპოზიციას, ამიტომ რომ ყველაზე კარგი კომპოზიცია ეს არის ის ხმები, რომელიც გესმის მედიტაციისას. ლამაზ-ლამაზ კომპოზიციებს აქვთ ის უნარი, რომ ზედმეტად დაგამშვიდონ, დაგამწყნარონ, დაგაწყნარონ და შეიძლება დაგაკარგინონ სიფხიზლე. სიფხიზლის გარეშე არ გამოდის არანაირი მედიტაცია. ნებისმიერი ხმა, ნებისმიერი შეგრძნება, რომელიც შენ ყურადღებას იქცევს, რომელიც გაბრუნებს აქ დაახლა რეჟიმში, არის მხოლოდ და მხოლოდ დამხმარე საშუალება. ბალგარკა, დრელი, რემონტი, მეზობელი, ეს ყველაფერი შეგვიძლია გამოიყენო იმისთვის, რომ არ გადაეშვა ფანტაზიებში. რაც არ უნდა სასიამოვნო იყოს ფანტაზია, ეს ხელის შემშლელია. ეხლაც როცა ჩემს ხმას უსმენ, ჩემი ხმა, ასე ვთქვათ, მოსმენა გაიძულებს, რომ იმყოფებოდე აქ და ახლა. და ახლა როცა დაიწყებ უშუალოდ მედიტაციური ტექნიკის შესრულებას, მნიშვნელოვანია, რომ შეინარჩუნო ეს სიფხიზლე, აქ და ახლა რეჟიმი, დამკვირვებლის რეჟიმი. და რაც უფრო დისტანციური იქნება ეს დამკვირვებელი, რაც უფრო შორი მანძილიდან დააკვირდე მიმას, რასაც უნდა დააკვირდე, მით უფრო აღქმადი იქნება სივრცულად.
იქნება ეს ფიქრი, იქნება ეს შეგრძნება, იქნება ეს ნებისმიერ რამ, ნებისმიერი პროცესი, რაც ხდება შენში. ახლა გამოეყავი შენს ფიქრებს და აკვირდი, ასე ვთქვათ, შენაგან დიალოგს. შენ თავი ხო გელაპარაკება. გელაპარაკება რაღაცას გიყვება, რაღაცას განსჯის. გეუბნება რომ აი შემომხედე, აი მას შეხედე, ნახე როგორია, მეაქცია ყურადღება, აი ესეთია, ეს გინდა, ეს არ გინდა, ვიღაც თითქოს გიზის შიგნი და გელაპარაკება განუწყვეტ. ნახე რას გეტლიკინება. უბრალოდ დააკვირდი, არ გააჩუმო, არ აყვე დიალოგში, უბრალოდ დააკვირდი რას ლაპარაკობს. მეტი. როდესაც აკვირდები ამ შინაგან დიალოგს, შეგიძლია გაიგო თუ რაზე გეფიქრება, რაზე გენერვიულება, რაზე გექცევინება, ყურადღება. როდესაც აკვირდები შინაგან დიალოგს. ჰანეს შინაგანი ხმა არის ძალიან ხმა მაღალი, ძალიან მკვეთრი, ხმაურიანი. და შეიძლება იწევდეს, შეიძლება კი არ გელაპარაკებოდეს, გიყვიროდეს, გეჩხუბებოდეს, ძალიან ძალიან განსჯიდეს, რაღაცას აპროტესტებდეს. და მისი მოსმენა დაგანახებს, თუ რატომ გრძნობ და რატომ განიცდი იმას, რასაც გრძნობ და განიცდი. განაგრძე მოსმენა. უნდა გრძნობდე, რომ შენ ხარ მსმენელი. არ დაგავიწყდეს, აი მსმენელი ხარ. თითქოს შენი თავის ფსიქოლოგი ხარ. ფსიქოლოგი ხომ არ განსჯის. ფსიქოლოგი მხოლოდ მხოლოდ ისმენს, არ განსჯის, არ გაფასებს ეს იმ თვალსაზრისით, თქვენ ცუდი ხარ თუ კარგი ხარ. ეს ისეთია, ეს ასეთი გისმენს. აგროვებს, ასე ვთქვათ, ინფორმაციას. რომ მე რაღაც რჩევა მოგცეს. ხო, ასე მოусმინე, როგორც ფსიქოლოგი მოусმენდა პაციენტს, ასე მოусმინე შენს თავს. ახლა ეცადე რომ კონტროლ ქვეშ აიყო, ანუ ეს კონტროლი უნდა იყოს ზედმეტი დაძაბულობის ჩხუბისა და აყალმაყალის გარეშე. ეს შეინარჩუნეს მშვიდი დისტანციური დამკვირვებლის, ფსიქოლოგის, თვითფსიქოლოგის პოზიცია და რაღაცნაირად დააწყნარე, დაამშვიდე, ხანდახან გააჩუმე ხოლმე შენი შინაგანი მოსაუბრე, შენი შინაგანი დიალოგი. გააჩუმე ხოლმე. ხან ცოტა ხნით გაჩერდება, ხან შედარებით დიდი ხნით.
არამ გააჩუმე. ნენოლა შეაჩუე მდუმარებას. ეს არის გზა შინაგანი მდუმარებისკენ. შენ განაგრძე ეს პრაქტიკა უფრო